Ori să-mi ținem, să-mi ținem, să-mi ținem, să-mi ținem. Fatul și echine, da? Tu cum ești? Filiș. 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 Ძალიან კარგი ტრადიციაა დაფუძნებული კახური ტრადიციული მეღვინეობა. Ძალიან კარგი სახელი აქვს კომპანიას 2003 წლიდან ქართული სული და ძალიან ჩემი აზრით ტრადიციულია რომ ვაჟას სახლიდან ვიცხებთ დღეს. Შემდეგ ახალ ციხეში აქვს, მე ბათუმში აქვს, თბილისში ვარ. თბილისში ვასულეთ. გენიალური ტრადიცია. Და ბედნიერები ვართ ეს რომ კიდევ ვაჟასთან მოვედით და ვაჟასთან ერთად მიდივართ ევროპაში. Მალე ევროპელები გავხდებით. დიდი მადლობა. Cartulul sultan este rebut de Europa. Ai văzut unde ai trecut? Europa nu e la gai, e zbian de ceva. Ar mi-a dat. Ia nu vreun de vite Europa. Gaumar de asta. Gaumar de asta. Gaumar de asta. Gaumar de asta. Sviriștiți ca în atleva dreși. Deva, casero, asepis, queris, la șarizi, deva, perfisa, si.
Didi vaja ungheroda tu caiuxenet patriotism sta cosmopolitism sta sva isnachnomebs chven nakhalt rom evropelebi sheileba vajaze gaizarden da drua chven davrunde chvens ojashi davrunde chvens vajastan da chven unda chveni gseuli adgil davichidot evropashi amisatvis chven gchirdeba rom davrunde tukan caiuxenet chveni istoria da viarot sin visalut isas daviviqet vajasgan და ჩვენ უახლოეს დროში უნდა მოახერხოთ ჩვენი ქვეყანა ავაყვავოთ, ჩვენი ოჯახები ავაღორძინოთ, ჩვენი ეკონომიკა გავაძლიეროთ და ჩვენ დავბრუნდეთ ჩვენს დიდ ევროპაში და დაიბრუნოთ ჩვენი პასუხისმგებლობები. აი ამას უსურვებდი და ქართულ სულს გავუმართოს. ქართული სული არის ძალიან ძლიერი, ძალიან ხანძრი, ძალიან ბებერი და ეს ძალიან ძლიერია და აუცილებლად მიდამწერებს. გავუმართოს ქართულ სულს. Ეს იყო ვანოვიძინა ვაჟა რომ მატრობდა ჩემსაც საფოსონ საფოსონ შეიძლება და